არა, აი ქრისტეს არა, არა. ქრისტეს შობიდან 2025 წელია, სადაც მეხუთე საუკუნეში გავხდით ქრისტე. ნუ 1500 წელი, 1600, კაი, 100 წელი კიდე იქით გადავაგდოთ. ჩვენი მოდგმა და ჯიში ქართველების არის და 8000 წელია ხო ღვინოს ავწურებთ, ხო? ჩემ აზრით უფრო მეტია, ეგ რაც აღმოჩენილია და ჩემ აზრით. ხო, ეხლა პირველი ქვერის ხო ის არის პონიც, ანუ ქართველები გაცილებით დიდი ხნისანი ვართ, ანუ მანამდე სხვა რძურზე და სხვა რელიგიაზე ვიყავით. და იყო ეგეთი ღმერთი ბარბალე ერქვა, ბარბარე არა. წმინდა ბარბარე იყო ქრისტიანი ქალი. რომელიც ეკლესიამ ქრისტიანად აღიარა, მაგრამ ბარბალე და ბარბალობა იყო წარმართული ღმერთი და ითვლებოდა ბავშვების მფარველად. მერე ქრისტიანობა შემოდე წმინდა ბარბარე გამოჩნდა. ბარბარე და ბალბალე ხარხმა ერთმანეთთან დააკავშირა და ითვლება წმინდა ბარბარე.